2020 წელს COVID-19-ით გამოწვეულმა პანდემიამ შეცვალა მოქალაქეების ცხოვრების წესი და შესაბამისად შეიცვალა შინაგან საქმეთა სამინისტროს დღის წესრიგი. Წლის დეკემბერში ჩინეთში ქალაქ უჰანში მასობრივად გავრცელდა დაუდგენელი პათოგენით გამოწვეული პნევმონია. პნევმონიის საფეთქება კორონავირუსის აქამდე უცნობი შტამით იყო გამოწვეული. დაავადებულთა რაოდენობა ელვის სისწრაფით მატულობდა. იანვრის შუა რიცხვებში მასმედიისა და სოციალური ქსელების საშუალებით გავრცელდა კადრები უჰანიდან, სადაც დაავადებული ადამიანები ქუჩაში უგონოდ ეცემოდნენ. Მსოფლიო ახალი ეპიდემიის აფეთქების წინაშე იდგა. 21 იანვარს ჩინეთმა დაადასტურა, რომ კორონავირუსი გადამდებია. მომხდარის გამო ქვეყნის ორ ქალაქში კარანტინი გამოცხადდა. თუმცა ვირუსი წარმოუდგენელი სისწრაფით გასცდა ჩინეთის საზღვრებს და მთელს მსოფლიოს მოედო. Ianuarie, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსი გლობალურ საფრთხედ გამოაცხადა. Მსოფლიო პანიკამ მოიცვა. Უცნობი ვირუსისგან თავის საუკეთესოდ დაცვად სოციალური დისტანცირება აღმოჩნდა. Მთავარი მოწოდება კი გახდა დარჩი სახლში. Pandemia. Coronavirusul a cauzat o შექმნილი საკოორდინაციო ჯგუფი კონკრეტულ გეგმაზე მუშაობს იმისათვის, რომ ქვეყანა დაცული იყოს ინფექციისგან. Შეიქმნა coronavirusის წინააღმდეგ ბრძოლის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, რომლის შემადგენლობაშიც რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროც არის. Შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ფინანსთა სამინისტროს საბაჟო დეპარტამენტს მიეცა დავალება საქართველოს მასშტაბით ყველა სასაზღვრო გამშვებ პუნქტსა და აეროპორტებში დამონტაჟდეს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საველე კარვები, სადაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მაღალი რისკის ზონებად განსაზღვრული ქვეყნებიდან შემოსული მგზავრები სპეციალურ დაწესებულებაში გადაყვანამდე განთავსდებიან. Მიღებული იქნა არაერთი რეგულაცია და საკანონმდებლო ჩარჩო კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით. Მიღებული რეგულაციების აღსრულების პროცესში შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა სტრუქტურული ერთეული ჩაერთო. Საპატრულო პოლიციის წარმომადგენელი გახლა ვარ, ქმედოთ სასაზღვრო სამიგრაციო კონტროლის სამაგრებიდან. შევინარჩუნოთ სიშიდე 30-30 კაცი გადამზადები თერმოსკრინინგი. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ქვეყნის საზღვრების განსაკუთრებული მონიტორინგი. ჩინეთიდან საქართველოში პირდაპირი ფრენა დაიკრძალება, ეპიდემიის ეპიცენტრიდან კი საქართველოს მოქალაქეების გამოყვანა იგეგმება. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სავალდებულო შემოწმებას მგზავრები გადიან, რომლებიც ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩინეთში, სამხრეთ კორეაში, იტალიასა და ირანში იმყოფებოდნენ. ქვეყანაში ყველა შემოსულ პირს უტარდებოდა თერმოსკრინინგი. Დებოდა უცხო ქვეყნებიდან შემოსული მგზავრების შესახებ ინფორმაციის რეგისტრაცია, საკონტაქტო მონაცემების შეგროვება და კონტროლი. Ის ჯგუფებად განისაზღვრა ყველა იმ მესამე ქვეყნის მოქალაქე და საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც იდენტიფიცირებულები არიან, რომ ბოლო ორი კვირის განმავლობაში იმყოფებოდნენ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დასახსნებულ სახელმწიფოებში. გამტარ პუნქტებში მესაზღვრების მიერ ხდება ქვეყანაში შემოსული მგზავრების რისკის პირველადი შეფასება, მისი ეგრეთ წოდებული მოგზაურობის ისტორიიდან გამომდინარე და საჭიროების შემთხვევაში მისი ადგილზე მყოფ მორიგე ექიმთან გადამისამართება. Საზღვარგარეთიდან ჩამოსული ყველა მოქალაქე თვით იზოლაციაში უნდა წასულიყო. ხოლო ისინი, ვისაც საზღვარზე ტემპერატურა უფიქსირდებოდათ, ორკვირიან სავალდებულო კარანტინში გადახდებოდნენ. თვით იზოლაციასა და კარანტინში მყოფი პირების კონტროლი შინაგან საქმეთა სამინისტროს დაევალა.
კავშირი იყო დარღვევების ფაქტები. Poliția თვით იზოლაციის წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იზოლების წესით კიდევ 10 ადამიანი გადაიყვანა. Თვით იზოლაციის წესების დარღვევის ფაქტები იმერეთის სამეგრელოს, მცხეთა-მთიანეთის, ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში გამოვიდა. Am დროისთვის თვით იზოლაციის წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონებში იზოლების წესით ჯამში 190 ადამიანია გადაყვანილი. Შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს გამოიჩინონ მაღალი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობა და დაემორჩილონ აღნიშნულ რეგულაციებს. Თვით იზოლაციის წესების დარღვევისთვის სამართალდამცველებმა კიდევ 39 ადამიანი დააკავეს. Ყველა მათგანი ამ დროისთვის კარანტინშია გადაყვანილი. Გახსენებთ, ყველა ადამიანი ვალდებულია დაემორჩილოს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სფეროში მოქმედ საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებს და პატივის წეს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სამსახურის გადაწყვეტილებებს. Ჩვენ არაერთი რეგულაციის აღსრულებაში ვიღებთ მონაწილეობას სხვა სახელმწიფო უწყებებთან ერთად კოორდინირებულად ვმუშაობთ, მათ შორის არის საკარანტინო სივრცეების, COVID ზონების დაცვა, კონტროლი, ასევე თვით იზოლაციაში მყოფი პირების მონიტორინგი. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ საზღვრების განსაკუთრებული მონიტორინგის შედეგად 2020 წლის 26 თებერვალს საქართველოში ვირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტი გამოვლინდა, რომელიც ირანიდან აზერბაიჯანის გავლით სამშობლოში წითელი ხიდის სასაზღვრო გამშვები პუნქტიდან შემოვიდა. Coronavirusul გავრცელების რუკაზე საქართველოს მხოლოდ ერთი შემთხვევით არის აღნიშნული. 50 წლის მამაკაცი, რომელიც ირანიდან აზერბაიჯანის გავლით შემოვიდა, ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებულ განყოფილებაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. Სპეციალისტის თქმით, მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ის საბაჟო ზოლზე ეკიპირებულმა მესაზღვრეებმა შეამოწმეს და პირდაპირ კლინიკაში მოათავსეს. შესაბამისად, ვისგან ვირუსის გავრცელების რისკი მაქსიმალურად გამოიცხადა. Მარტის დასაწყისში ვირუსმა უკვე შეაღწია მსოფლიოს 114 ქვეყანაში. ინფიცირებულთა რაოდენობა კატასტროფული სისწრაფით იზრდებოდა. Მაღალი იყო სიკვდილიანობის მაჩვენებელი. მსოფლიოს მოწინავე ქვეყნების ჯანდაცვის სისტემები კოლაფსგან იცდიდა. Ჰოსპიტალებს არ ჰყავდა საკმარისი სამედიცინო პერსონალი. საავადმყოფოები პაციენტების მიღებას ვერ ახერხებდნენ. Ექიმები მთელი მსოფლიოს მასშტაბით 24 საათიან რეჟიმში მუშაობდნენ. Coronavirusul care გავრცელება აგრძელებდა. 2020 წლის 11 მარტს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსის გავრცელების მასშტაბის გათვალისწინებით პანდემია გამოაცხადა. That COVID-19 can be characterized as a pandemic. მსოფლიო შეიცვალა. შეწყდა ქვეყნებს შორის ავიარეისები. Გაჩერდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. Online რეჟიმზე გადავიდა სწავლის პროცესი. Დაიხურა კინოთეატრები, სავაჭრო ცენტრები, ბარები, რესტორნები, ქუჩები დაცარიელდა. თუმცა COVID-19-ის შეჩერება მაინც ვერ ხერხდებოდა. Ჩინეთის გარეთ, ანუ მსოფლიოს 50-მდე ქვეყანაში COVID-19-ის შემთხვევების რაოდენობა სწრაფად იზრდება, ინფექცია მეექვსე კონტინენტი მოიცვა. COVID-19-ის გავრცელების შესაჩერებლად 21 მარტს საქართველოში საგანგებო მდგომარეობა ამოქმედდა. Შეიზღუდა 10-ზე მეტი ადამიანის თავშეყრა. Დაიკეტა რესტორნები, კინოთეატრები, სილამაზის სალონები, სავაჭრო მოლები, სპორტული დარბაზები და თავშეყრის სხვა ადგილები. Საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დაცვაზე კონტროლი შინაგან საქმეთა სამინისტროს დაევა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ყველა იმ რეგულაციის აღსრულებაზე და პრევენციული ხასიათის ღონისძიებების განხორციელებაზე, რათა მაქსიმალურად აღმოფხვრათ კორონავირუსის გავრცელების რისკები. Პროცესში განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის, საპატრულო პოლიციის, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, დაცვის პოლიციისა და სამინისტროს ყველა ტერიტორიული ორგანოს თანამშრომლები ჩაერთნენ.
Cineva s-a cumit a ministrii Vahtan Gomelauri s-a zogat doi bastrous, arga uitne, s-a clidan tu amis auțile blobara. Atka se meti și creba, chia si ce ești tu dahul, si ce ești nișnul blobara, si gzaleba, arg zaleba, atka unde s-a stat și bulia supermarkete, bi a estu schoada, schoada, si se bule, bi aptia kebi da se șembe, sa se izleba, da mușa o se sene, a se vedea atka unde s-a televizia, da se șembe. Sunt să-mi mat recomandă mie să tu, rugorunda, bohtes, sunt at salarul aparatetan, registrat soada, distanțileba, Adamia de bisericii planetan 2 metri radiusi te așa și Zagangebom dgomareobis periodchi, shetqobinebebis migheba xteboda uzqvet rejimshi da operativulad gadaetsemoda shesabamis zagangebo samsakhurebs. 112-chi dainerga virusis simptomebis mkhone mokhalakeebis ojakhis hekimebdan gadamisamarteba da satelefono konsultatsiis gatseba. Dris განმავლობაში ჩვენ გვაქვს 18000 ზარი, ჩვენ სრული მზადყოფნა გვაქვს, რომ თითოეულ მოქალაქეს გაუწიოთ სათანადო დახმარება. დამკაცრებული ზომების მიუხედავად, ვირუსის გავრცელება მაინც ხდებოდა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში. მარტის შუა რიცხვებში ვირუსმა ბოლნისსა და მარნეულში შეაღწია, სადაც შიდა გადაცემის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. Მარნეულის შემთხვევამ შიდა გადაცემის პირველი ფაქტი დააფიქსირა საქართველოში 90 პირდაპირი კონტაქტი და 1700-ზე მეტი არა პირდაპირი ასეთია კორონავირუსის სავარაუდო გავრცელების არეალი მხოლოდ ამ ერთი შემთხვევიდან. 23 მარტს მთავრობამ მარნეულსა და ბოლნისში მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო ვირუსის გავრცელების მაქსიმალურად შესაკავებლად მკაცრი საკარანტინო შეზღუდვები დააწესა. Მარნეული და ბოლნისი წითელ ზონაშია ქვემო ქართლის ორივე მუნიციპალიტეტი. მთავრობის გადაწყვეტილებით თითქმის მეოცე საათია სრულად ჩაკეტილია კონტროლდება ყველა შესასვლელი როგორც ძირითად ისე მეორე ხარისხოვან გზებზე. მოქალაქეთა შესვლა და გამოსვლა არის შეზღუდული. Გარე პერიმეტრზე მოეწყო მაღალი სტანდარტის ბლოკპოსტები. ბოლნისის და მარნეულის მუნიციპალიტეტებში პოლიციის შესაბამისი დანაყოფები საკარანტინო რეჟიმის და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვას უზრუნველყოფდნენ. Როგორც კი მარნეულის მუნიციპალიტეტი გამოცხადა წითელ ზონად მიიღეს გადაწყვეტილება აღნიშნული მუნიციპალიტეტის ჩაკეტვის, ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლები ჩავედით დასახმარებლად მარნეულის მუნიციპალიტეტში, რათა გამოცხადებულიყავით ჩვენს კონკრეტულ ლოკაციებზე, რომ არ მომხდარიყო მოსახლეობის გამოსვლა აღნიშნული მუნიციპალიტეტიდან და არ მომხდარიყო ვირუსის გავრცელება. Ვიცოდით, რომ სანამ არ მიიჩნებოდა წითელი ზონა მარნეულის მუნიციპალიტეტიდან, ჩვენ ვერ დავტოვებით აღნიშნულ ტერიტორიას, რათა არ მომხდარიყო ჩვენდანაც შემდგომ გავრცელება აღნიშნული ვირუსის. Შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები საკარანტინო შეზღუდვების შესახებ აცნობდნენ ინფორმაციას ადგილობრივ მოსახლეობას და საჭიროების შემთხვევაში მაქსიმალურად ეხმარებოდნენ მათ. Ეს თავიდან პირველი ეტაპისთვის იყო რთული, რა თქმა უნდა, იმით, რომ ხალხისთვის ესეთი მკაცრი შეზღუდვის დაწესება პირველ თავიდან მიუღებელი არის. Ხდებოდა ყოველ წუთს, ყოველ წამს მათი ინფორმირება, ახსნა სიტუაციის, რო ხდებოდა ისე და ისე მათთვის. ვინაიდან მარნეულში ვირუსის შიდა გავრცელების პირველი ფაქტი იყო დაფიქსირებული. ინფიცირებულის მრავალრიცხოვანი კონტაქტების გათვალისწინებით მოსალოდნელი იყო ვირუსის სწრაფი გავრცელება და მაღალი მიმართვიანობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს დაევალა საველე პირობებში ჰოსპიტალის მოწყობა. დღე-ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა სამუშაოები. ამ დროისთვის საველე ჰოსპიტალი და სადეზინფექციო სივრცეები მოწყობილია. რისკების მინიმუმამდე დაყვანის მიზნით სადეზინფექციო სამუშაოების ჩასატარებლად აუცილებელი გახდა ქიმიურ, ბიოლოგიურ, რადიაციულ და ბირთულ ინციდენტებზე რეაგირების სამსახურის ჩართვა. მარნეულის მუნიციპალიტეტში ჩვენი სამსახურის მიერ შეიქმნა საველე ჰოსპიტალი, სადაც ჩვენი ძირითადი ფუნქცია მდგომარეობდა იმაში, რომ ჩვენ ვეხმარებოდით სამედიცინო სამსახურს და ინფიცირებულ ადამიანების გადაადგილებაში მათ პირველად დახმარების პროცესში, სადაც მიდიოდა მოსახლეობის ტესტირება. ჩვენი ძირითადი ფუნქცია იყო ასევე მზადყოფნა სადეზინფექციო სამუშაოების, რაც 22 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ჩვენ ყოველდღე ამის რესურსი, სპეციალური ხსნარები, ჩვენ დეზინფექციას დარებით საჭირო შემთხვევაში, ტრანსპორტს, რომელიც გადაადგილებოდა აუცილებლობიდან გამომდინარე.
Savel Hospitalis მიმდებარედ ჩვენს მიერ ასევე გაშლილი იქნა სამეთაურო შტაბის და ერთადაც იგეგმებოდა იგი პროცესები რეაგირების მიმართულებით და ასევე მუდმივ კავშირში იყო აღნიშნული შტაბი პასუხისმგებელ მოწყობილებთან. Ისიც თქვენ რომ მოხდა დაკეტვა მარნეულის ბოლნისის გავაკეთეთ დამატებით საველე ჰოსპიტალი გაკეთდა საწასკაცამდე დაახლოებით ექიმები არიან ამოწმებენ მოსახლეობა ვიდის აქტიურად. რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით 31 მარტს დამატებითი შეზღუდვები დაწესდა. გამოცხადდა კომენდანტის საათი 21 საათიდან დილის 6 საათამდე აიკრძალა გადაადგილება. თბილისის, ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, ზუგდიდის, ფოთის და გორის შესასვლელებში შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავდაცვის ძალებთან ერთად საკონტროლო გამშვები პუნქტები მოაწყო. 31 მარტს ჩაიკეტა ძირითადი ქალაქები, შემდეგაც უკვე ეტაპობრივად მოხდა სხვადასხვა ლოკაციებზე კონკრეტულ რეგიონებში იმ კონკრეტული ზონების საკარანტინოდ გამოცხადება, სადაც უკვე დაფიქსირდა კონკრეტული შემთხვევა COVID-19-თან დაკავშირებული. კომენდანტის საათის გამოცხადების შემდგომ გაიცა სპეციალური საშუალება, რომლითაც მოქალაქეთა ნაწილს ღამის საათებში გადაადგილების უფლება მიეცა. მიუხედავად იმისა, რომ ახალ წესებთან შეგუება იოლი არ იყო, მოსახლეობის დიდმა ნაწილმა გაითავისა, რომ სოციალური დისტანცირება, პირბადეების დარება და სახლში დარჩენა ვირუსთან ბრძოლის საუკეთესო საშუალება იყო. და მკაცრი რეგულაციებიც სწორედ საერთო უხილავ მტერთან ბრძოლის ერთ-ერთ საუკეთესო გამოსავალად რჩებოდა. თუმცა რთულ რეალობასთან შეგუების პროცესში ხშირი იყო დარღვევებიც. კონკრეტულად ლოტკინზე შეინიშნეს ორი ცხენოსანი, რომლებიც გადაადგილებიან ცხენით. ეხლა მე ვარ ადგილზე, რამდენიმეში არიან ბიჭები და ადგილზე გავერკვეთ რა ხდება. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ, თეოლ ჩვენგანი პოლიციელები იყენებენ მის დისკრეციის უფლებამოსილებას და კონკრეტულ შემთხვევებს, კონკრეტულ სიტუაციებს აფასებენ გარემოებიდან გამომდინარე. ქალაქ გორში საგანგებო რეჟიმის წესების დარღვევით გაჩერებული იქნა ავტომანქანა, სადაც ღოლმა გაგუცხადა, რომ გადაადგილებას ახდენდა ფეხზვიანი ოღლის თბილისის მიმართულებით. ავტომანქანა ლექსუსი, რომელიც მოძრაობდა თბილისის მიმართულებით და გადაყავდა ფეხზვიანი კალბატონი, გადაბებარეთ ცხეთის საპატრულო ეკიპაჟმა და ჩვენი დახმარებით შეუფერხებლად გადაადგილდა თვი ქალაქ თბილისში სამშობიერო კლინიკაში. ალბათ პირველი ახალშობილი იქნება ამ საგანგებო მდგომარეობის დროს. ასევე მისი მკურნალი ექიმი სამწუხაროდ ვერ ახერხებდა გამოსვლა სახლიდან, დარეკა საპატრულოში 112-ზე და სთხოვა, რომ მოეყვანათ იგი კლინიკაში. 1 აპრილს ამოყვანილი იქნა მამრობითის ქეს ახალშობილი მასით 34-ი 51 სანტიმეტრი. დღეს დედაშვილი უკვე ეწერებიან ბინაზე. როგორც შევიტყვეთ, მშობიარობა დამთავრდა მშვიდობით, დედასაც და შვილსაც უსურეთ ჯანმრთელობას. თითოეული პოლიციელი ორიენტირებულია კონკრეტული სიტუაცია შეაფასოს რეალურად. ეძახიან. ჩერე, ეძახიან. და გააკეთოს დასკვნა თუ რა დახმარება ესაჭიროება მოქალაქეს და არის თუ არა მის მიერ ჩადენილი ქმედება რეალურად სამართალ დარღვევა. აქედან გამომდინარე ამან გარკვეულ წილად დაახლოვა პოლიცია მოქალაქეებთან. ამ შესაძლებლობა და გადაყვანა რა. დელაში ცხოვრობს ვერ და აქ არავინ არ ახავს არც სამი არავინ და თავშესაფრის დაურეკა ის რა და თუ მიიღებენ გადამოყვანა თავში. თავშესაფრისთვის ყარ მოგიმართო. არა არის საავტოკოშიც არ არის ნამდვილად მართა მოქალაქემ რომელმაც განგაცხადა რომ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე დაკარგა სამსახური ქირი ცხოვრობდა და მე პატრონემ გამოუშვა რადგან ვერ ახერხებდა ქირის გადახდას და დარჩა საცხოვრებლის გარეშე შესაბამისად თად ერთი რაც შეგვეძლო შეგვეთავაზებინა იყო თავშესაფარში გადაყვანა როგორც დაკთავდა პიროვნება და თავარია რომ დღეს მოქალაქე არ დარჩება ქუჩაში. კარგად ჩანდებოდეთ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. კარგად ჩანდებოდეთ, პროექტი. ჩვენ არაერთხელ გვითხავთ და ყოველთვის ვამბობთ, რომ ადამიანების დაჯარიმება რეგულაციების დარღვევის შემთხვევაში
ჩვენს თვით მიზანს არ წარმოადგენს. ჩვენი მთავარი მიზანი არის პრევენციული ხასიათის ღონისძიებების განხორციელება და იმ რეგულაციების აღსრულება, დაცვა, რომელიც მთავრობამ და საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა, რათა მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ COVID-19-ის გავრცელება ქვეყნის მასშტაბით და მაქსიმალურად შევამციროთ ინფიცირების ფაქტები. კომენდანტის საათის პერიოდში 112-ის ოპერატორები იღებდნენ ნებისმიერ შეტყობინებას მოქალაქეებისგან, რომლებსაც დახმარება ჭირდებოდათ და გადასცემდნენ საპატრულო პოლიციას შესაბამისი რეაგირებისთვის. ვაგეთში მოგმართა 30 წამდე გოგონა, რომელიც კონტროლერ მოშლიდან ერთად ნათესავთანმოსული, რომელიც არ დახვდა სახლში, რომ არ დაჯარიმებულიყო 3000 ბარით, აღნიშნული მოქალაქე გადავიყვანეთ მისი საცხოვრებელ ბინაში. ოღრმესმადობა ღმერთმა გადახდა. რა თქმა უნდა, პერიოდის განმავლობაში იყო ბევრი უცნაური შეტყობინებაც, რომელიც შეიძლება ჩვეულ რეჟიმში არ შემოსულიყო ჩვენთან. ეს გახლდათ გადაადგილება მაღაზიაში, აფთიაქში გადაადგილება, თუნდაც იყო შემთხვევები, როდესაც მოქალაქე საპატრულო პოლიციას ითხოვდა იმის გამო, რომ ესაჭიროებოდა წამალი, ესაჭიროებოდა წნევის გაზომვა. ნანჩხუჩი პიროვნებამ განახორციელა 112 ზარი და ესაჭიროებოდა დახმარება. სახლში ყავდა ფეხსიმე მეუღლე. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ პიროვნებას ჭირდებოდა მედიკამენტი. გავედით, მოვიძიეთ სადღეღამისო აფთიაქი, უყიდეთ ის მედიკამენტი, რომელიც ფეხსიმე ქალბატონს ესაჭიროებოდა და გადავედით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ პრეზიდენტის დეკრეტის მოხსენება თუ საგარეო მდგომარეობა გვაქვს და ეგ რეჟიმი რო არ დააღვიეთ და თუნდაც შეაგახვედით, ამისთვის დიდი მადლობა. სახლში დარჩით, თუ რაღაც დახმარება დაგიკიდეთ, საპატრულო ეკიპაჟები აგენტებს შეძლოთ და ქვერო ძარგანახცებს ყველაფერი დაგეხმარეთ. გამოძახება შემოგვივიდა, რომ დახმარება ესაჭიროებოდა მოქალაქეს, კლინიკიდან, ბავშვთა ფეხი დაზიანებული, რომელსაც უმკურნალი სამყაროში და ესაჭიროებოდა სახლში გადაყვანა. ჩავისვით ბავშვი დედასთან ერთად, მშობლებთან ერთად, მოვიყვანით სახლში. დიდი სიხარულე ჩვენთვის, როდესაც თითოეულ მოქალაქეს იმ დახმარებას გაუწევთ, რაც კონკრეტულად მათ იმ მომენტში ესაჭიროებოდა. კომენდანტის საათი იყო ცენტრა და შემოვიდა შეხვედრა, ფუჩის გახდა ეჯახა ავტომანქანა. ინიციატორს სურს ძაღლის ტრანსპორტირება, რათა ძაღლს ერთი აქვს ღია მოტეხილება და აუცილებლად წარმოადგენს ძაღლის გადაყვანა თავშთაფაში. ინიციატორს შეუძლია მისი ავტომანქანით გადაყვანა ძაღლის თავშთაფაში და ჩვენ ვიყოთ უსაფრთხო გადაადგილებას კომენდანტის სახით. ვირუსმა შეცვალა არა მხოლოდ მოქალაქეების ჩვეულიყოფა, არამედ სამართალდამცველების მუშაობის რეჟიმი და ფუნქციებიც კი. აგეთა გამოძახება, რომ სასწრაფოს ესაჭიროებოდა პოლიციის დახმარება. როდესაც მივედით მისამართზე, გაირკვა, რომ ხანში შეცული მამაკაცი იყო შეუძლოთ, რაღაც გულის პრობლემები ჰქონდა, სასწრაფოდ საჭიროებდა სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანას. კორპუსში ვიწრო დერეფნები იყო, ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა სასწრაფოდ მანქანიდან ამოგვეტანა საკაცე და ოთხი კაცი ფიზიკურად ვერ შეძლებდა პიროვნების გადაყვანას. აქედან გამომდინარე, პოლიციელებმა ადგილზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოხუცი პაციენტი დაგვესვა სკამზე, მოგვეხდინა პაციენტის გადაყვანა კიბეების გავლით და ჩაგვეყვანა ზედა სართულებიდან სასწრაფოს ავტომანქანამდე. პაციენტს ესაჭიროებოდა ოჯახის წევრების თანადგომა. აქედან გამომდინარე, ადგილზე მივიღეთ გადაწყვეტილება ოჯახის წევრები ჩაგვესვა თავის კუთვნილ ავტომანქანაში და ჩვენი პოლიციის ეკიპაჟის თანხლებით გადაგვეყანა სამედიცინო დაწესებულებამდე. ამ პერიოდში მოქალაქეების დახმარების მიზნით საპატრულო ეკიპაჟებმა დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლასთან ერთად ბევრი სხვა უჩვეულო ვალდებულება დაიკისრეს. აბა, კარგად ლაზარი, კარგად. გაიხარი, კაი ეკიპაჟი. მადლობა უშენ და კარგად. ქალაქ ახალციხეში ვასრულებდი სამსახურო მოვალეობას, რა დროსაც ერთ-ერთ მდინარეზე გადასვლელ ხიდზე შემიშვით ქალბატონი, რომელიც იჯდა ხიდის შუაში ბეტონის პარაპეტზე. ასევე დაგვიქნია ხელი, ჩვენც მივახლოთით, გავაჩერეთ, გადავედით და შეთავაზეთ დახმარება. აღმოჩნდა, რომ აღნიშნული ქალბატონი იყო დილით მისული სადიალიზო ცენტრში, დაიკეთა დიალიზი. აღნიშნული ცენტრიდან სოფლამდე არის დაახლოებით 5-6 კილომეტრი ფეხით გასავლელი. ვეღარ შეძლო სიარული, დაჯდა ბეტონის პარაპეტზე და როდესაც შეგვაჩნია ჩვენ, თხოვა დახმარება. აღნიშნული ქალბატონი ჩვენს მიერ იქნა მიყვანილი სახლში, მივაცილეთ სახლამდე. კარგად ჯანდებოდეთ, გამოჯანდებოდეთ. ყველა შეტყობინებაზე და
ყველა ფაქტზე მოვახდინეთ რეაგირება და ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად განხორციელდა თითოეულ მოქალაქის მხარდაჭერა და დახმარების აღმოჩენა. უნდა აღნიშნო საზოგადოების მხრიდანაც დიდი მხარდაჭერა, დიდი თანადგომა თითოეული პოლიციელის მიმართ. გადმოგვიმინდა გადაუხადო როგორც საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა იმ დანაყოფს და თანამშრომლებს, რომლებიც ქვეყანას და თითოეულ მოქალაქეს უზრუნველყოფენ ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას. თბილისი, რუსთავი, ქუთაისი და ბათუმი მომდევნო 10 დღის განმავლობაში ჩაკეტილი იქნება. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მიღებული ეს გადაწყვეტილება 21 საათიდან შედის ძალაში. 15 აპრილს, მაღალი ეპიდემიოლოგიური რისკის გამო, აიკრძალა შესვლა-გამოსვლა საქართველოს 4 დიდ ქალაქში. ეს შეეხება საქართველოს მასშტაბით სიტუაციას, ისიც ყველა 10 დღის რეგიონის მთავარი ქალაქი კონტროლდება შესასვლელები, გასასვლელები. შეთხოვოთ დაჭირდება ჩაკეტო როგორც მარნეულში მოხდა, ბორიში მოხდა, რუსთავისად განხორციელდეს გადაკეტო მთლიანად თვათ რომელიმე ქალაქის თვისაჭიროება იყო და საკონტროლო გამშვები პუნქტები თითოეული ამ ქალაქის შესასვლელებსა და გასასვლელებში 24 საათიან რეჟიმში მოქმედებდნენ. სულ ქვეყნის მასშტაბით 126 ბლოკპოსტი იყო განთავსებული. ჩვენ 9000-ზე მეტია პირადად, ეხლა ჩემი შვილები არ მინახავს. დასავლეთში არიან, იმერეთში. როცა დაიწყო ეს საგაზაფხულო არდადაგები სკოლაში, ჯერ კიდე არ იყო ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა. არიან დღემდე იქ. ზუკა! ანდრი! როგორ ახართ, мама? როგორ ახართ? მეც ვენატრები, თავი, მეც და მიყვარხარ ძალიან. აი, აბა მიდი, ბაბუ აღარ გააბრაზოთ ბებია და ჭკვიანად მოიქესით, ხო? კარგად იყავთ, კარგად. ასე რომ, როგორც თქვენ ახართ, პატრონსემულები, აი ამ სიტუაციაში ისე ვართ ჩვენც. აგი კი არა, ზოგზოგიერთი სხვადასხვა დანაყოფებში სახში საერთოდ ვერ მოდის. როდესაც გავემგზავრე მარნეულში, ჩვენი ოჯახი ველოდებოდით მესამე ბავშვს, ნუ ორი ბიჭი გვყავს და მესამე გოგოს ველოდებოდით. როგორც ჩავედი მარნეულში, იმ დღესვე დამირეკა ჩემო მეუღლემ და მითხრა რომ მშობიერობა დაიწყო. ანუ ვერც კი წარმომედგინა როგორ შეიძლებოდა რომ მეაქეთ რომ ყოფილიყავი მის გვერდით რომ ყოფილიყავი. რაც თავარია, ბავშვი დაიბადა ჯანმრთელი. დავარქვით მარია. პირველად ჩემი შვილი ვნახე მობილური საშუალებით, ინტერნეტით, დაუბრეკეთ ჩემს მეუღლეს. მე რო ჩამოვედა რომ ვნახე, უკვე ერთი თვის იყო ბავშვი. გაზდილი. ერთი დღით გვიან რო დაკეტილიყო მარნეულის მუნიციპალიტეტი, მოესწრებოდი ჩემი მესამე ბავშვის გოგონას გაჩენას, დაბადებას. მეტი აპრილის 12 საათიდან 10 დღით აიკრძალა მანქანების მოძრაობა. კორონავირუსის მიერ ძლიერად დაზარალებულმა მსოფლიომ იმ დროისთვის უკვე იხილა მომლოცველების გარეშე დარჩენილი მექა. ხალხის გარეშე ჩატარებული საკვირაო ლოცვა ვატიკანში. პანდემიის პირობებში 12 აპრილს კათოლიკურმა სამყარომ აღდგომის დღესასწაული უჩვეულო გზებით აღნიშნა. პაპმა ფრანცისკემ სააღდგომო ქადაგება ცარიელ ტაძარში აღავლინა. ჩვეულოდ ჩაიარა 19 აპრილის საადგომო ლიტურგიამაც. ჩვეული ხალხმრავლობის გარეშე. თუმცა მორწმუნეებს მიეცათ შესაძლებლობა სურვილის შემთხვევაში დასწრებოდნენ საადგომო ქადაგებას. მეტი მაისიდან დაიწყო რეგულაციების ეტაპობრივი მოხსნა. გატარებული ღონისძიებების გათვალისწინებით შესაძლებელი გახდა ვირუსის პირველი ტალღის შეჩერება. საქართველო მწვანე ქვეყნების ნუსხაში მოხვდა. სამწუხაროდ ეპიდემიოლოგების ვარაუდები გამართლდა და დღეს მსოფლიო და საქართველო ვირუსის გაცილებით მძლავ ტალღას ებრძვის. და მადლობა გადაუხადო თითოეულ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს. არ არსებობს სტრუქტურული დანაყოფი შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომლის თანამშრომელიც პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩართული არ იყო და არ არის. არიშურებენ ჩვენი თანამშრომლები ძალისხმევას
forțmajorul regimului nu credea din sara muncă automușaoba maximalul atu iharjebit, în tomrom vițitrom vom să xurebit adamianis sicot xlisada jamsulobis gadarchenas. Și să vom însăt, cu un cauagrizel automușaoba, coordonii regulat vom automușaob, scuabut scabit alomat din lepțanertad, vom vicot maximalul at efecturebi da uachloes perioadă, da obundet xurebis normalul regimului.